Сага мы вообще то писать, что то дагвиане, ведь мы грамм растори хо шемогерт. Это же радио дует и так омели кишул танерца, ну дрес параске, ве могер сене бат, да, сейчас вам сет мы стом реп танерца, чем мы вечери, чем сюда дардел алгазе, могер сам мы бит ойлас, и давай тхади димат лопаром гуисмен, тусмен радио арда и дардос, чаш мы этот картул алгаз, у ахло сирти сати, да я саинтересо и кнеба, бевря халисим гада премьер деба, да растори дален саинтересо стом реп. Because today's Tremantel Saga, which was gathered to mention radio duet. Source Almogidino, Chinese Tom Rabbi, as a shake that we wrote to his Facebook version, Radio Arda Idar Doda, so we wish me not to shmet at Cartel Tauze Arda Idar Dom. As a girl to his Savarelli compositor, Shans Rebel is Zura B. Bunda, Outsile, but old Sesame of Neverholme. Chinchaladze, well as to his Savarelli, Marat Musobre. Журналисты Бесо Чубинидзе да асаве батони Джони Элашвили. Могесалмебит, мивесалмебит чем стомрас, даля диди мадлоба мобзанебиствис да როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით მითხარით. Я уж ვერ ხოიცი, такоро მე რო მოდივარ არდაიდარდოზე, მე ყოველთვის кай ხასიათზე ვარ და როდესაც ამეღალათი. ეს მაშინ მოდიხარ, როცა კარგ ხასიათზე ხართ, როცა მოდიხარ. აი როცა მოდივარ, მაშინ кай ხასიათზე. Арки гастагебия. Бесо, моди дайцхе. Როგორ დიპლომატიურად გითხარ? Ну, ჯობია მე დავიწყებ ახლა. Ამიტომ და მე ბესო გაგძელებს. Мне შემიძლია დავისვენო. Бесо. Ара, ეს მე. რადგან დაიწყო? Бесо ისაუბრებს, იმიტომ რომ საუბარი შენი და ბესოს პროფესია. Ანუ ჩვენ ვისაუბროთ. Ара, მე დავიწყებ ახლა რითიცაც მოვედი თაკო. Гушен იყო მთელ საქართველოს ულოცავ 12 აგვისტოს დიდგორობას მე ბავშვობიდან ვიზდებოდი ხა წარმოშობით მანგლისელი ვარ ნუ ჩემი გვარი ტყემლოვანიდან არის მაგრამ მანგლისში ბები ამყავდა და მამიდა იქ რომ ვიდიო 12 აგვისტოს დიდი დღესასწაული იყო ხოლმე აუდიორით ავყავდი ბავშვობაში მანგლისელებს ცხრებს ცხვარს კლავდნენ როგორც ღია ის არის სალოცავ რომ ზეიმობდით გამარჯვების როგორც აი საბჭოთა კავშირი ზეიმ დღესაც ნუ 9 მაისი ეგრე იყო 12 აგვისტო რომ ქართველი არის ყველაზე და მე და თამაზ პოეტი გველესიანი ვიჯექით და რაღაცა მეთქი რა გავაკეთოთ ისეთი წელს 900 წელი ხდება კი ბატონო მე ნუ დღეს აქ დასასვენებელი დასასვენებლად არის წასული და დაურეკეთ ჯონის და სამმა გავაკეთეთ ეს სიმღერა იცია მე მინდა რომ ეხლა ჩვენ ბატონი ჯონიც გაგვაცნოს უკეთხო იმიტომ მე ჯონი მაწყდეს ხშირად იდეებს აი სიმღერა სანამ დავწერ ჯონი მეუნება რომელიც კლიპებს იღებს ჯონი ელაშვილი ჩემი უბროსი დიდა ჯამ დიდა თარი უბროსი მაგრამ ჩემი უბროსი ძმა არის და ყოველთვის ყველაფერს უჯერებ ერთი სიგარეტი ვერ გადამაგდებინა მოდი ჯონი ახლა გაეცანი შენ თვითონ ну чем ასე მე როგორც მივხვდით თქვენ გადაიღეთ ვიდეო როლი ამ სიმღერაზე თან ამონტაჟე კლიპებს ვიღებ სხვადასხვა გადაღებებს პრეზენტაციებს უამრავ სხვა სახის გადაღებებს ზურასთან მეგობრობა მაკავშირებს უფრო ამის კლიპების გადაღებებიდან როცა არ მოეწონება რომელიმე სიმღერა მე მიგზავნის ხოლმე რა ვქნა დავხიო გადავყარო მე რაღაც კადრებს გადაუგზავნი დაუდებ ზედა ასე და შემდეგ ვაიმე რამეშველება როგორ იყო ვაიმე რა ხდება რამეშველება ამის ორ მე გადავაგდე მე ეს ამის 2 საათზე მიგზავნის მაქსიმ ღერას რა სიტყვია უნდა გადავაგდო რამდენი ხნის დაწერილი მაქვს რა უყო არ ვიციო იმ დღით მოვედი ქორწილიდან ქორწილის გადაღებებზეც დავდი აი ხმ მე ვერ მივხვდი ანუ თქვენ ძირითად რეჟისორი ოპერატორი ხომ მასია მაგრამ ესე იგი ზურა მაინც ითვალისწინებს თქვენს აზრს ხო იმიტომ შეიძლება კომპოზიტორმა კომპოზიტორს და მუსიკოსს კითხოს რჩევა მაგრამ აი ამ აი შენშიო როგორ ასოცირდება ეს მუსიკა და ეს ტექსტიო როგორ ხედავ ხო როგორ ხედავ რა კუთხით უყურებო და რა კურსითო და აგრეს შემყავდა მასალები ბოდიში ამ გამოთქმაზე მასალები შემყავდა ქორწილიდან აბრუნებული ვიყავი და ზუსტად ცეკვების მომენტები იყო და უცევ ამიელვა თავში დაუწყე ამას თავის მუსიკაზე ცეკვების კადრები ვაიმე რამეშველება და მოუხდა იქ და შეიძლება იქ არ ვიყავი ერთგან ვიყავი
ხო ხალხგონია რომ ქორწილად კარგი და ეხლა ვაიმე რა ხდება ზე მე ყოველდღიურად 8000 და რამდენი გამოხმაურებები ჰქონდა ნახვევი აა კარგი ჩვენ სანამ ვისაუბრებთ იმაზე თუ სად მოხდა ამ სიმღერაზე ვიდეო როგორის გადაღება და როგორ მოხდა და როგორ დამონტაჟ და ბესო დაიწყე ხა საუბარი მე ახლა ბესოზე მე გეწვით რომ ვიფიქრეთ ბესო საიდან გაჩნდა დიდი ძმაო აღმშენილობა საიდან გაჩნდა ბესო ბესო საიდან გაჩნდა მაგას მე მოყვები მაგრამ მე ვიცი საიდან გაჩნდა ბესო რო ურამჯაში წაიყვანა ეს მაგრამ ბიჭო ერთი ურამჯაში მსახიობია ჩემი ძმა არის ჩემი ძმაკაცი და მსახიობი და კარგი მომღერალი კი ბატონო მაგრამ ბესო მეომარია და აი პირველში მაგიტომ სიმპათიებს რომ ნამდვილი ქართველი აი ნამდვილი მეომარია ბავშვი იყო რომ წავიდა ომში მეომარია გარი ლაპარაკი არ ეშლება გარეგნობით მახინჯიც არის. არა, არა, კარი არის და ვიქრო მოდი ბესო დაურეკე და გაუკვირდა მე რა შევა. განამართა თაკო იცი რა თო ჩოხა მქონდა და იმიტო თორ ჯას არ ქონდა ჩოხა და მე ვიტყვი სიმართლეს. მაგრამ ერთს გეტყვით. ორი კამერა დრო გადაძალა. ორი კამერა, დრონი, იქით მიკროფონები ისენი იდგა და მე ვიყრე ერთი 3-4 დუბლში ჩაწერს. ერთივე დუბლი რამდენი ვილაპარაკო, რა ვილაპარაკო? 3-დან 4 წუთამდე მეთქი. ეგ იყო და ეგა. ხო, ეხა დაიწყო ქაკანი. ბესო საშკარა დუბლები არ ჭირდება, კი ბატონო. ბესო, ეხა მე მაინტერესებს აი რომ დაგირეკეს და გითხეს, აი მსგავსი პროექტი სადდება და როგორი იყო შენი რეაქცია? ნუ თავისთავად დარწმუნებული ვარ, მალევე დათახვდი და ინტერესი და მოდი მოგვიყევი. ხუმრობა იქით იყოს თაკო ეს ერთი და მე ჯერ ჯონიზე კი და ზურაბ. ზურაზე მინდა გითხრა ის რომ რამდენიმე დღის წინ მქონდა ჩვენ თეიმურაზ ციკლაურის ხსოვნის საღამოები თაკო ქუთაისში და თელავში იდეალური კახეთშიც ხა? ხო, თელავში და ქუთაისში იდეალური საღამოები და ჩემო ძმა მე წარვადგინე იქ შენი წაკითხული ჩემს ლექსზე დაწერილი ლექსი და იქაც ის სიტყვები გავიმეორე სცენაზე. ეს ადამიანი არის თაკო შენ ყველაზე ნაკლებად გესწავლება უდიდესი კომპოზიტორი. კი, გეთახ. ეს კაც აბა მაიცა, სულ დამაცადე ხა? შეიძლება ეს კაცი არის ძალიან მაგარი ნიჭიერზე, ნიჭიერი ადამიანი და ამ კაცს ესმის აი პულსერო უდევს ხელი ხო იცი ადამიანს რაღაც მუსიკოსს რომ ეს რო სხვა ქვეყანაში მუშაობდეს მინიმუმ მილიონერი უნდა იყოს ნუ მილიარდელი თუ არა ეს ჩემ კომპლიმენტად მიიღდა იგივე ვთქვი სცენაზე თელავშიც და ქუთაისშიც და ხალხმა შენ დაგიკრატაში, იმიტომ რომ ის ლექსი ისე წაიკითხე თემოს რომელიც ეძღვნებოდა ციკლაურს და სხვათა შორის არ შემიძლია რო არ თქვა აყურებელიც ხედავს ალბათ და გვისმენ, ვინც გვისმენს იმას ვეტყვი რომ ზუსტად იმ სკამზე ვზივარ სადაც ორი წლის წინ თემო იჯდა და აქ ინტერვიუ ქონა ივერის ბიჭებს. აჰა. ლაშას თანამშრომელთან ხო? ეხა ეს შორიდან მოუარე, მე ხო ესე ვიცი ხოლმე ესე. ხო, კარგია, ისე. ხო და ამომწურავად მინდა რომ გიპასუხო რა. არა, მე ძალიან მიყვარს როცა ჩემი სტუმრები ხოლმე რაღაც ისე ვრცლა და ამომწურავად, მეც ესე. ამომწურავად და კარგად სამწუხაროა. ხო, მე ხა როგორც ჟურნალისტი და ხა დარეკა ზურამ რომ ბესო აი ესეთი იდეა გვაქვს, დიდგორობა მოდის, ვიცით რა თქმა უნდა, 900 წლის იუბილეა, 900 ხა მრგვალი ციფრია. 1000-მდე ჩვენ ვერ მივაღწევთ, მაგრამ ვინც მიაღწევს იმას რაღაცა ხო უნდა დარჩეს და მაგრამ მივაღწიოთ. აი ცაკაცო ხა მაგის გაპრებით. აცრებით და გავძლებით. აცრებით უნდა ავიცრათ, კი, ყველა უნდა ავიცრათ, კი. ხო და მეთქი აბა მუსიკა გადმომიგზავნე, სიმღერა გადმომიგზავნე, ხა თავს არ ვიქებ, არ ვარ მე არც დიდი გებს, მაგრამ შემიძლია მითუმეტეს ქართულს როცა შეეხება საკმეთაკო, მითუმეტეს როცა შეეხება ეროვნულ სიმღერას და მითუმეტეს ტექსტიც თუ ისეთია შეგნით ამ ქვეყანას რო ეხება წეღან ჯონი მახსენა მეომროა, მე ცოტა სხვანაირად მაქვს სისხლში და სხვანაირად აღვიქვავ აი ამ ყველაფერს რაც ამ ქვეყანასთან ცოტა ისეა დაკავშირებული სხვა ძაფებით. ხო და გამომიგზავნა აგერ ზურამ მუსიკა და თავის ტექსტით რა თქმა უნდა მოვისმინე და ეგ არის. აი ეს იყო ჩემი პირველი რეაქცია, ეგ არის. მერე კადრები გამომიგზავნეს რაღაც სანამ თქვა ჩემ იმას გაითვალისწინებ და ნუ მე თლათ ეგ არის მე თქვი. აბა რა გინდა ჩემგან ვეკითხები? რა მინდა და ნუ აი ესეო თუ შეძლებო თუ რამე ტექსტს მოიფიქრებო თან შორიდან მივლის აი იგი. მე თქვი ხო დავწერ საღამოთი მოიფიქრებ რაღაცას. რას დაწერ ის მო ყველაფერი დამავიწ და მივედი დიდგორზე ჩავიცვი ჩემი ჩოხა. თავის შინდისფერი ახალხით აგერ ორი მოწმე აგერ არის. დავჯექი თიკ მარტო ვიყავი სხვათა შორის არავინ არ ყოფილა გარშემო მარტო რა გუნდი მარტო ვიყავი. რომელ სტუდიაში ჩაწერეთ ახლა ეს? არის სხვათა შორის ეს ზურამ. არა მე სიმ არა სტუდიაში არ ჩამიწერე აი საქმეც მაგაშია და მაგას გეუბნები. დიდგორზე ილაპარაკე. დიდგორზევე დამიდგეს კამერა, მოკლედ ასე ვთქვა, პეტლიშკა. მე ხარაიშვილის სტუდიაში. პეტლიშკა რაღაცე მთელი ამბავი და ჯონი პატარა კამერა
და როგორ იყო იცით გადავერთი 1021 წლის 26 აგვისტოში მართლა გავითიშე და მართლა ჩავედი იქ და აბა ვეძებს ადარი და უთანხმოს შეიძლება ამ ყველაფერს და რაც მომადგა ენაზე ჩემ თავი მეგონა და აი მეთქვი აღაც ახ ბძოლოში ბიჭები მიმყავს რაც მომადგა ენაზე ის თქვი დაგერ მაყურებელი მოусმენს და შეაფასებს იმ ყველას მე მაინტერესებს და ეხლა ნახო ისიც მაინტერესებს ეს ვიდეო რგოლი სად არის უკვე აი ტვირთა სადმე ანუ ეკრანზე მომენელს YouTube არხზე არის როგორც სიმღერა კი არ არის. ჯერ მიდის ის დიდგორის ისა სიმღერა იწება, წდება. სიმღერა კი არ იწება, ჩემი მუსიკა შესავალი იწება, წდება. მაგნიტაფონი ის გადაეხევა და გადავდივარ სიძველეში და ბეზოლაპარაკობს. ანუ დროში მოგზაურობის თემა, იდეა იყო ესეთი, უყურე ზურად გას. მე ვარ დაჯოქილი დავით აღმაშენებლის საფლავზე. ქუთაისში, გელაში. ой гари да მოკლედ კარგი საუბრები სპეციალურად დავწერე რომ იმას ბესოს ხმას მისდევს ის ყველაფერი გათვალეს და ეს შეუძლია მაყურებელს და მსმენელს ნახოს აი ზურას გვერდზე შევიდეს ზურა ჩინჩალძე და ქენარატვიცე ხოდა შენ გვერდზე ხოდებს უფრო ადვილ მოსანახი იქნება შევიდე და ისედაც YouTube არხზე თუ არის YouTube არხზე ჩაწერო პირდაპირ რა ქვია მამულო ჩემო ხო ესეც საერთოდ დიდგორი 900 პირდაპირ ჩაწერო და ამოაგდებს იქ ზურას კლიპს დაინახავს სიმღერას ცალკე სიმღერას მამულო ჩემო ქვია მამულო ჩემო სიმღერა რომელიც დღეს დაპრემიერდება ეხლა ამ პრემიერას ზურა ჩემი ხმა პრეზენტაციის მერე მეცავ ალბათ აა თაკო არ არის ანუ ამ სიმღერაში ეხლა ჩემი ხმა არ იქნება ის შეგვიძლია კლიპში ვიხილოთ ესე კლიპში არის ჩემ მაგით ვიწებ და სიმღერაში არის და რამდენ დღეში მოხდა ამ ყველაფერზე? ერთი დღე დაგვწირდა ქუთაისში წასულა გელაცი. რამოდენიმე ვარიანტი გადავუღე. დაჩოქილი ფეხზე მდგომარე დავით აღმაშენებელს. დოინჯის გარეშე და რაღაც მინდა რაღაც დავით ადექმენტი რა. ესე იგი ერთი დღით დავაგვიანეთ ხომ? აი ეს მაგრამ რა ეხა გუშინი იყო. მთელი გზა ქუთაისამდე რა სიტყვები უთხრა. იმაზე ფიქრობდა და ხმამაღლა აცხადებდა და კარგი რეპეტიციები გაიარა. ბოლოს შეარჩია დიდო დავით ადექმენტი. ბატონო ჭირდები ქართველი. შენ მანდუნდა იწოდე, შენ მე ხომ აღარ ფირდება. მერე ხან სანტრებს ფონზე. მე რას მომიყვანე, ჩემი ხმა თუ არ გვას, რას მალაპარაკებ და ნუ გამოვიდა. არა, ეხა კი არა. ეთერში თუ არ გადიოდა ის რაც მე ვილაპარაკე. ეხლა რატომ მოხედი ბესო გეტყვი? მაინტერესებს კიდევ რა ხდება შენს. არა, არა, იცი რა. აი ამ საინტერესო პროექტისა გასაგებია გუშინდელ დღესთან დაკავშირებით, დღეს დაპრემიერდება ესეთი მართლაც უმაგრესი სიმღერა, ასევე რომელზეც მოხდა ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება და შეგიძლიათ YouTube არხზე იხილოთ. ეს ყველაფერი ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო, თუმცა ცალცალკეც მაინტერესებს, აი რა ხდება თქვენსკენ ჩვენი სფერო საერთოდ, რა ვიცი. აი კარგი ახსენე, უყურე ჩვენის ხო. აღარ არსებობს, თითქოს არც არავის აღარ ვჭირდებით, მაგრამ აი ყველა რეგულაციაში რომ ბოლო იყო ხო გახსოვს კულტურა და მითხრეს ქართულ კულტურაზე ლაპარაკიც აღარ მინდა საუბარიც აღარ მინდა მაგრამ თან აი მე მახსოვს რომ მე აქვე მინდა აღნიშნო რომ აი მე შეიძლება ითქვას რომ ბესოს ხელში გამიზარდე ხო ხო ეხა არა ძალიან ლეკა მე რამდენი ადამიანს გაგესმის ეს სიტყვა აი ძალიან პატარა შენ გვერდით ვინ დგას ეხა ის რა სიტყვის ერთი შენს გვერდით ვინ დგას და ნანკაც კი თავის დავად მაგრამ მე მახსოვს ეს 90-იანი წლები როცა ბესოს საოცარი იდეები ქონდა რომელსაც ახორციელებდა კიდე საკმაოდ წარმატებულად და აი წლები ასე მოდიხარ შენ საინტერესო ეხა ძალიან სერიოზულ კითხვაზე ძალიან სერიოზულ პასუხს გაგცემ ვეცდები ყოველ შემთხვევაში ამ პანდემიამ როგორც ყველაფერი ეს ფეროც ჩაძირა კი არა ჩატკეპნა და დაასამარა მე ვთქვი პირველ ადგილზე ვართ ჩაძირული აი დაცემენტებულები ვართ რა დონეზე იცი აი უკვე ძალიან მაგრამ აი ხა გეტყვი მე წეგან ვახსენებ ყურადღებას მიექცევ და ალბათ მაყურებელი კიდევსვენელი რომ რაღაცა კონკრეტულ ლოკაციებზე გამართა კულტურის სამინისტროს მიერ ორგანიზებული რაღაცა კონკრეტული ღონისძიებები რომელსაც მოყვა რა თქმა უნდა იცი აი მეც ვიყავი ერთად ღონისძიება მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ცოტები შეკა კახეთში იმიტომ კახეთში ძა ზუსტად ის იყო ორი წლის განმავლობაში ჩემთვის ისე როგორი დღესასწაულებს აი ხო შენ რომ მაგას ითქვი თაკო ხო ხტები ეხა სხვები რა უფრო ასაკოვანი მომღერლები შენ ახალგაზრდა გოგონა ამბობდა იმათ რა დღეს შეეკრემოდათ ნერვები რომ სცენისთვის ვეღარ მოიცალე ტიპებმა ორი წლის განმავლობაში და ბადო ხალხად კულტურის სამინისტროს გავსი რაღაცები გააკეთა იმიტომ რომ ეს ორი ხელ საერთოდ არ მაინტერესებს არც პოზიცია ოპოზიცია საქმე გააკეთეს ხო პოლიტიკური ვარ თავს ხო მეც და საქმე გააკეთეს და უმადური ადამიანი არ უნდა იყო ვინც არ უნდა იყოს გაგერ საქმე გააკეთდა და რაღაცა ამოის სამწუხაროა რომ დღეიდან ისევ ჩაგკეთეს კი არა და ხვალი დამკეთავენ უпроსორად ფესტივალები ღონისძიებები აიგზალება ბევრი პროექტი აღარ განხორციელდება 4 ივნისამდე მაგრამ
მე როგორც კოვიდ გადატანილი თაკო ხელები ამიწევი ამ ყველაფრისად, იმიტომ რომ ცოტა ქართველები ცოტა როგორები ვართ, წესების დაცვაზე ვამბობთ უარს. აი ახლა ხანს თემურ წიკლაურის სონის საღამო რო ვახსენე, 10-ში ჩავატარეთ იმაში თელავში, ვენაცვალე კახელებს მე აი საოცარი ხალხი. ვაი მე ეგეთი არ ნახე ხო? გამოშტა დისტანცია. დისტანცია, რაღო ხე პირბადი არ მოუხსნია 2 საათი არცეც, ხელების დაბის იქნებოდა დასპირტვა, რა კაი კლასია, მასტერკლასი ჩაატარეს როგორი უნდა იყოს პანდემიის დროს სვენელ და კიდე ერთი რამის თქმა მინდა, ვისაც ჯერ არს იმათ უნდა მოუწოდო. ჩვენ ცხოვრობთ მორჩა, კორონასთან ერთად ცხოვრობთ, ისე როგორც გრიპთან და რაღაც სხვა და უნდა ვისწავლოთ თანამცხოვრება ამ დაავადებთან რაღაც წესების დაცვით. გეუბნებიან პირბადი დიჯეკი დარბაზში, იმიტომ რომ სხვას არ გადაედოს, 100-ია საჭირო. გეუბნებიან 10 რა გვიშველის, თუ არ გჯერა შეამოწმედა ანტივაქსი, მეც ვიცრები. ყველა იცრება, ვისაც კი რაღაც შიში შეიძლება ქონდეს. იცი რა, მარტო აქ ჩვენს ჯანმრთელობაზე არ არის საუბარი, მე ფსიქოებზე. სხვის ჯანმრთელობაზე. თუნდაც ჩვენი ოჯახის ჯანმრთელობაზე. აი პირველ რიგში შვილის, დედის, მამის, მშობლების ხო არ არის ესე საღლიცინოს. კი ვიღლიცინეთ ქართველები, მე 1-6 თვე თავიდან გახსოვს ხო? მეც მათ შორის ვიყავი, მაგრამ რო ხეხე ერთი კვირა ინფექცია ციური სამათყობა ჩვენი მეგობარი გოგა ბერძის დახმარებით ხო? მაშინ მივხვდი თურმე ჩუბინძე გაჩუმდი და ეხა სხვებსაც მოუწოდე რომ თავს მიხედონ. ამიტომ ეხა გინდა ვაქსერი მეძახეთ, გინდა. ხო და მთავარი ზღარე რომ შეგხვდეს და ეს ყველაფერი გავიარო და შემდეგ. აი ეს ყველაფერი რაზეა ისახა მე რეთაკო იმაზე რომ შენ და შენი კოლეგები და მე სხვათა შორის ამიტომ ჩვენ ერთი წელი ვარ და ერთი ასე ვთქვა ბიზნესმენს, მორჩი დავრჩით ესე უხაეროთ. უხაერო დავრჩით და ახლა ალბათ საჭიროა ის რომ თუ გვინდა დავაბრუნოთ რაღაცა ჩვენ კულტურის სფეროში, ეს ფესტივალები იქნება, კულტურული ღონისძიებები იქნება, თუ მსგავსი რაღაც გასვლები, კლიპები ახალი, სიმღერები ახალი, ჩვენც წესების მიხედვით უნდა ვიმოქმედოთ. არსებობს დაწერილი წესები და არსებობს დაუწერელი წესები და დაუწერელი წესი უნდა ქონდეს ყველას თავის საკუთარი. ის რომ გადავრჩეთ. კი, ის აი ხედავ სადამდე მივედით, ის რომ გადავრჩეთ თან ფიზიკურად. ფიზიკურ გადარჩენაზე საუბარი. ადამიანი აგერ გეუბნებით 2 წლის წინათ აქიც და ცოცხალი ჯამრთელი ადამიანი და დღეს კუბოშიდებს. არ შეიძლება ეს, ამიტომ ყველა წესი უნდა დავიცვათ. და ჩვენი სფეროც ბოლო იმაზე რომ იყო ადგილზე ამ წლების განმავლობაში იქნება ამოიხარჯოს რაღაცა. იქნება და გუშველოს რამე. ჩვენ უნდა ვქნათ თაკო ისევ. ჩვენ უნდა მივცეთ მაგალ შენ ცნობადი სახე ხარ, ის ცნობადი სახე, ზურა ცნობადი სა. ჩვენ მოდი რა ვთქვათ, რა ნუვიქნებით ეხა რაღაც ყურის სადა გაქო და აქედა რომ მოიშ გიყურებს ხალხი რა ვიღაცისთვის ავტორიტეტი ხარ შენც, მეც, ზურ ვიღაცებისთვის ვართ ჩვენ ავტორიტეტები, ხო ყალბი თავდავლობის გარეშე გეუბნები და ჩვენ გვისმენენ რა ტიპები ვიღაცეები და თუ ჩვენ მაგალითს მივცემთ გეთანხმები. ისინი დაგვიჯერებენ და ამ ერთმანეთის უნდობი გარკვეული ნაწილი მაინც დაგვიჯერებენ. ცოტა შენი თაკო, ცოტა ჩემი, ცოტა ზურასი, ცოტა ნანკასი, ცოტა იმის, ცოტა იმის. ხო და ამცერით ხახს, ერთით მეჯერ არაო და რა ხნაი ვიწევი და საიცავიდე აღარ. ან კოვიდი მოვიდეს, ან ამცრები. არა, არა, არ გინდა კოვიდი, არა. არ გინდა კოვიდი თაკო, არ გინდა. არა, მე იმდენი ტალღა გადავლახები. არა, ეს არ გინდა. ცოტა არ დავცადო როგორ უნდა. ა თო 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 ხო. გუგეშინიაც წვენ ნა უნდა არის თავარი ახალი. კახელი ვინ აკვავს? აბა მოწიეთ თავები. შეფში ვარ ამე გადაგებებზე, თავზე მახტებიან, მაგრამ არ დამმართებია და შეიძლება ისე გადავიარე არც ვიცი. არა, მაგრამ ეგ არ არის. შიში არ ჩაინერო, მაგას გულისხმობ. შიში და გაფრთხილება არის სხვადასხვა. ძალიან ბევრი ჩემი ახლობელი რო შეიტყვეს რომ დაუდასტურდათ, შემდეგ უკვე შიში საყვნენ. თორე მანამდე ჩვენებრივი აქვს. ხდი ეს თავი. შიში გამოყოფს ძალიან ცუდ რაღაც ინტერვიუს, რომელიც გადადის მე ტვინზე, თელი ამბავია რა, ამიტომ ჯობია რომ კი არ გვეშინოდეს. ხილად უნდა ვიყო. ხილად ვიყო, დავიცრა. ჩვენ ომში ვარ და მეომარს არ უნდა ეშინოდეს ომში წასვლის. მეომარ უნდა იყოს ფრთხილად, რომ მტერს არ დაენახოს. ეხა ძალიან კარგი საშუალება იმისა, რომ ერთმანეს დაუმტკიცოთ ის, რომ ვუფრთხილდებით ერთმანეს და გვიყვარს. მე დაგიმტკიცებთ 18-ში. აუქნა, ავიცრები პირველ რა დავთამაშენებელივით არ გვეშენი არაფერს. სექტემბრის ბოლოს დაგიმტკიცებთ ყველას, ფოტოგრაფებსაც წავიღვენ. ხუმრობა იქეთ იყოს ჩემო თაკო და აქამდე მივიდა ქვეყანა და ჩვენ ეხა 3 მილიონი ვართ ესერი და სირცხვილი რა არის ციტაკო ჩინეთში. ეს სხვა თემაა შეთქმულების თეორიები, სადაც ეს ყველაფერი დაიწყო, იქ 4500 კაცი გარდაცვლი 2 მილიარდიან ჩინეთში და საქართველოს სადაც 3 მილიონი კაცი ცხოვრობს, 5600 თუ რაღაცა კაცი გარ თუ მეტი და მე მგონი ხო 6000 კაცი და ეს რაზე მეტყველებს ქართველების უპასუხისგებლობაზე ბოდიში ჩემო ყველაზე საამაყო ქართველებო.
Мамуло чемо. Симгера, რომელიც ეძღვნება გუშინდელ დღეს. სადაც ჩემი ხმა არ ყოფილა თურმე. მაგრამ შეგიძლიათ YouTube-ში მომელესიანი. არა, რატო ძალიან საინტერესო იყო ეს. სადაც ბესო იმდენი ოფლი დაღვარა, შეიძლება ზოგიერთ მეომარს შესურებოდა. მე დაწუნებული ვარ. როგორ განიცადა ეს ყველაფერი? კი, და ვისაც მართლა გაინტერესებს. აი, თაკო ბავშვიცა ვარ, თავხუჭე თვალები, გავახილდა, იყავი იქ 1021 წელს, 26 აგვისტოს. Пачува да бадебул тан маг дрес. Чем ж да ик виқави ра да тқви ис рац онда метква да и радиосмене еха вер моисмен сам чем текст мага. Шедет YouTube-ში да моусмене. Овергори дублис гареше. YouTube-ში дублис чаузерет. YouTube-ში ქვია დიდგორი 9. დიდგორი 9. გილოცავთ გუშინდელ დღეს. Мадлоба. Мец гилоцавт ყველას ქართველებო არაფრის არ შეგეშინოთ. Мадлоба მობძანებისთვის.